ბიძინა ივანიშვილისთვის საგანგებოდ მოწყობილ 2 საათიან ტელეხიდში 4 პირდაპირი ჩართვა განხორციელდა ერთ-ერთი მათგანი დმანისი იყო მეცხრე არხის მიერ მომზადებულ კოლაჟში საუბრობდნენ პრობლემებზე რომელიც დმანისის რაიონში არსებობს იყო თუ არა ეს პრობლემები რეალური შემთხვევითი უზუსტობები თუ მიზანმიმართული სიცრუე ოლიგარქის საამებლად რუსუდანჯიქია ჩამოვიდა რამდენიმე წუთის წინ დმანისიდან და ეს ახლა პირდაპირ ეთერშია რუსუდანგისმე დიახ, რამდენიმე წუთის წინ ჩამოვედით მე და ოპერატორი გოგასულაძე დმანისიდან და დმანისის რაიონის რამდენიმე სოფელში მუშაობდით მთელი დღის განმავლობაში, რათა გაგვერჩიათ ტყუილმართალი. ჩვენი მუშაობის შემდეგად შემიძლია დაახლოებით გითხრათ, რომ 5 წუთიან ჩართვაში, რომელიც დმანისიდან ტელეხიდში განხორციელდა, მეცხრე ახმა 10 ტყუილი თქვა. 10-ვე ტყუილის საპირისპირო მხარეს, ანუ სიმართლეს და რეალობას, ჩვენ აუცილებლად შემოგთავაზებთ დეტალურად დღის მთავარ გამოშვებაში, მანამდე კი მინდა ვთქვა ანონსურად ის თემები, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ და რომელზეც მეცხრე არხი აპელირებდა. პირველი თემა ეს იყო, რომ სოფელში გაზი არ არსებობს და გაზიფიკაციის პრობლემა გადაჭრილი არ არის და არც დაწყებული ამ თემაზე მუშაობა და ამ თემაზე ყავდა ჩაწერილი ერთ-ერთი სოფელში. ქალბატონი, ჩვენ იმავე სოფელში გადავიღეთ კადრები გაზიფიკაციის და იმავე სოფელში ჩავწერეთ მოსახლეობა, რომელიც სრულიად საპირისპიროს ყვება. ჩვენ დიდი ხანია საერთოდ არ აქვს გაზი. თუ გაზის გამოყვანდეს სოფელსა, მაგას უკვე აღარავინ არ მოელოდა და ალბათ ყველას თავისი ძმაში გონია, რომ ამისთანა საქმე გაუკეთეს და აგერ პირველი ამ ოჯახში კეთდება. ჩემ ოჯახში, მამაჩემის ოჯახში გაზი ახლა ჩაირთვება ცოტა ხანში და რა თქმა უნდა ჩვენ დიდი მადლობლები ვართ. წყალი ეს იყო მეორე პრობლემა, რომლის შესახებაც დმანისიდან ჩართვის დროს მეცხრე არხის ჟურნალისტი და მისი რესპონდენტები საუბრობდნენ. კიდევ ერთხელ დავაანონსებ, რომ 10 საათიან გამოშვებაში ჩვენ განახებთ 2004 წელს როგორ ჩაეყარა საფუძველი წყლის, როგორ ჩაუყარეს საფუძველი წყლის მილებს და როგორ სარგებლობს 24 საათიანი რეჟიმის დმანისის 55-ვე სოფელი წყლით სარგებლობს და თითოეულ ოჯახს მიეწოდება დღეღამის განმავლობაში 5 ტონა წყალი. ვირაში ორჯერ მოდის ეს წყალი. 10 წლის წინ რო წარმოუდგენელი იყო სოფელში წყალი, რომ 1 კილომეტრზე დადიოდა ხალხი, რომ წყალი მოეტანათ ოჯახში და რიგები იყო. ზოგი აჭკითა, ზოგი ცხენით ბოდიშა, ზოგი სახედარით და დღეს 24 საათიანი მომარაგება არის სოფელში, ყველა ოჯახს აქვს წყალი. მესამე თემა არის გზა. ყველაზე სკეპტიკოსები სვამდნენ ხოლმე შეკითხვას, რომ გზა დააგეს, მაგრამ ასფალტს ვერ შევჭამთო. ახლა მეცხრე არხი იმაზეც აპელირებს, რომ გზა საერთოდ არ დაგებულა. ალბათ ასეთ რამეს არავინ არ ელოდა. ყველაზე რადიკალური ოპოზიციაც კი აღიარებდა, რომ ამ მთავრობამ გზა დააგო, თუმცა რატომღაც მეცხრე არხმა დმანისის რაიონში დაგებული გზა ვერ აღმოაჩინა. მნიშვნელოვანი პრობლემებია ინფრასტრუქტურაშიც, მოუწესრიგებელია სოფლებში მისასვლელი გზები. სოფლის სიკეთე ეს არის, რომ წყალი, განათება, ეს ყველაფერი და გზა, რომელიც რომ სოფელს ამშვენებს. გაზი, წყალი, გზა, უფასო განათლება, სასმელი წყლის მიწოდება, სარწყავი მილების არსებობა, სასუქი, სახნავსათესი მიწები, ეს თემები იყო, რომელზეც აპელირებდა მეცხრე არხი და ჩვენ შემოგთავაზებთ იმ რეალობას, რომელიც სინამდვილეში დაგხვდა დმანისის რაიონში. მადლობა რუსუდან ივანიშვილის ტყუილების სერიაზე რუსუდან ჯიქია საუბრობდა.